გორის ძველ უბანში 1990-იანი წლების გაზაფხულზე ორსართულიან სახლში ცხოვრობდნენ სულიკო და თამარ ჯაფარიძეები. დედა და ქალიშვილი. სულიკო იმ დროს 50 წლის იყო, თამარი 29. ისინი ორივე მარტო იყვნენ. თამარის მამა გარდაიცვალა, როდესაც ის ჯერ კიდევ ბავშვი იყო და მას შემდეგ ისინი ცხოვრობდნენ ერთად იმ ორსართულიანი სახლის მეორე სართულზე, სადაც პირველ სართულზე ცხოვრობდა მოხუცი ქალბატონი, რომელიც იშვიათად გამოდიოდა ეზოში. იმ დროს გორი იყო პატარა მშვიდი ქალაქი, სადაც ყველა იცნობდა ყველას, სადაც ხალხი ცხოვრობდა ჩვეული რუტინით და სადაც არაფერი განსაკუთრებული არ ხდებოდა. მაგრამ ის წლები იყო შფოთიანი. საბჭოთა კავშირი იშლებოდა, ქვეყანა ცვლილებებში იყო ჩაფლული და ადამიანები ცდილობდნენ გაიგოთ, რა მოხდებოდა მათ ცხოვრებაში. თამარი მუშაობდა ადგილობრივ საწარმოში, სადაც აწარმოებდნენ ქსოვილებს. იგი იყო მოკრძალებული, ნელი საუბრით ადამიანი, რომელიც თავიდან აცილებდა ყურადღებას. დილით ადრე გამოდიოდა სახლიდან, საღამოს გვიან ბრუნდებოდა. სულიკო სახლში რჩებოდა ული და პატარა ბაღს, რომელიც ჰქონდათ ეზოში და ელოდა ქალიშვილის დაბრუნებას. ისინი იყვნენ ძალიან ახლობელი ერთმანეთთან. საღამოს ერთად სადილობდნენ, საუბრობდნენ დღეზე, თამარი უყვებოდა დედას სამსახურზე, სულიკო უყვებოდა მეზობლებზე ან ბაღზე. ეს იყო მათი რუტინა, რომელიც გრძელდებოდა წლებია. მათი ცხოვრება იყო მარტივი, ცუნდებული, ისეთი, როგორიც იყო ათასობით ადამიანის ცხოვრება იმ დროს საქართველოში. თამარი მუშაობდა საწარმოში უკვე 8 წელი. იგი იყო საიმედო, ცუნდებული ადამიანი, რომელსაც ნდობდნენ. მას ჰქონდა პატარა თანამდებობა ადმინისტრაციაში, სადაც აწარმოებდა დოკუმენტაციას. არაფერი განსაკუთრებული, მაგრამ სტაბილური, უსაფრთხო სამსახური. მაგრამ იმ გაზაფხულზე, აპრილის დასაწყისში, რაღაც შეიცვალა. თამარი სახლში დაბრუნდა სხვაგვარი. არა იმიტომ, რომ ხმამაღლა საუბრობდა ამის შესახებ, არამედ იმიტომ, რომ სულიკო ხედავდა მის სახეზე შფოთვას. დედა ჰკითხავდა, რა არის, მაგრამ თამარი პასუხობდა, რომ არაფერი, რომ უბრალოდ დაღლილია. სულიკო არ აწნეოდა, რადგან იცოდა, რომ თამარი თავისთავად ეტყოდა, თუ მზად იქნებოდა. მაგრამ დღეები გადიოდა და თამარი უფრო და უფრო დაძაბული ხდებოდა. იგი ღამით ცუდად იძინებდა, საღამოს სადილზე ნაკლებს საუბრობდა და სულიკო გრძნობდა, რომ რაღაც არ იყო რიგზე. ერთხელ, როდესაც თამარი საღამოს დაბრუნდა, სულიკომ ნახა, რომ მისი ხელები ოდნავ ცახცახებდა. ჰკითხა, ცივა თუ არა, მაგრამ თამარმა უთხრა, რომ არა, რომ უბრალოდ დაღლილია. თამარი არ იყო ადამიანი, რომელსაც ეშინოდა, მაგრამ სულიკო მიხსენა, როგორ უყურებდა ქალიშვილი ფანჯარას იმ საღამოს, როგორც ელოდა რაღაცას, ან შიშობდა რაღაცას. აპრილის მე-14 რიცხვს ორშაბათს თამარი დაბრუნდა სამსახურიდან უჩვეულოდ გვიან. სულიკო უკვე შეშფოთებული იყო, რადგან თამარი ყოველთვის დროულად ბრუნდებოდა. როდესაც თამარი შემოვიდა, მისი სახე დაძაბული იყო, თვალები დაღლილი. სულიკომ ჰკითხა, რა მოხდა და თამარმა მხოლოდ თქვა, რომ დაიგვიანა, რომ საწარმოში იყო შეხვედრა. მაგრამ სულიკო გრძნობდა, რომ ეს არ იყო მთელი სიმართლე. იმ საღამოს თამარმა თითქმის არაფერი შეჭამა. იჯდა სამზარეულოში, უყურებდა ფანჯარას და ფიქრობდა რაღაცაზე, რაზეც არ ლაპარაკობდა. აპრილის მე-15 რიცხვს თამარი ისევ წავიდა სამსახურში დილა ადრიან. სულიკო დარჩა სახლში, გაარჩია ბაღი, მოაწესრიგა ბოსტნეული, რომელიც ოდნავ იზრდებოდა გაზაფხულის მზეში. იმ დღეს ამინდი იყო ცივი, ღრუბლიანი, თითქოს წვიმა უნდა წასულიყო, მაგრამ წვიმა არ წავიდა. სულიკო მთელი დღე იმედოვნებდა, რომ საღამოს თამარი უკეთ იგრძნობდა თავს, რომ ისევ იქნებოდა ის ჩვეული თამარი, რომელიც საუბრობდა დედასთან, იცინოდა მცირე ამბებზე და რომელიც არ ატარებდა იმ დაძაბულობას სახეზე. მაგრამ იმ საღამოს, როდესაც თამარი დაბრუნდა, ის იყო კიდევ უფრო დაძაბული. შემოვიდა სახლში, ჩაიცვა პალტო და მივიდა დედასთან სამზარეულოში. სულიკო ამზადებდა ვახშამს. თამარი იდგა კარში რამდენიმე წამს, თითქოს ეჭვში იყო, უნდა ესაუბრა თუ არა. შემდეგ თქვა ნელა, ფრთხილად, დედა მე უნდა წავიდე პოლიციაში. სულიკომ შეწყვიტა ის, რასაც აკეთებდა და შეხედა ქალიშვილს. ჰკითხა რატომ. თამარმა უთხრა, რომ რაღაც უნდა ჩააბაროს, რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ არის დოკუმენტები და ჩანაწერები, რომლებიც უნდა იცოდნენ. სულიკომ ჰკითხა, ვისმა უნდა იცოდეს და თამარმა უთხრა, რომ ვინც უნდა იცოდეს. სულიკომ გრძნო, როგორ ეშხავებოდა გული. ჰკითხა, საშიშია თუ არა ეს და თამარმა რამდენიმე წამი დაელოდა, შემდეგ უთხრა ფრთხილად, არ ვიცი დარწმუნებით. მაგრამ თუ არაფერს არ ვიტყვი, მაშინ ყველაფერი გაგრძელდება და ეს არ იქნება სწორი. სულიკო მიგრძნო შიში. არა მხოლოდ იმიტომ, რომ თამარი აპირებდა რაღაცას, რაც შეეძლო საშიში ყოფილიყო.
არამედ იმიტომ, რომ იცოდა, რომ იმ დროს იმ ქაოსში პოლიციაში მისვლა არ იყო უსაფრთხო. იცოდა, რომ ბევრი რამ არ იყო რიგზე, რომ ბევრი ადამიანი შეეშინდა. იცოდა, რომ იყვნენ ისეთები, ვისაც არ უნდოდათ, რომ ზოგიერთი საქმე გამჟღავნებულიყო. მაგრამ თამარი უკვე გადაწყვეტილება მიეღო და სულიკო ხედავდა ამას მის სახეზე. კითხა, რა იყო ის, რასაც უნდა ჩაებარებინა, მაგრამ თამარმა უთხრა ფრთხილად, რომ ჯობია არ იცოდეს ყველაფერი. რომ რაც ნაკლებს იცის, მით უკეთესია. რომ ეს იყო უსაფრთხოების საკითხი. სულიკო მითხოვა, რომ არ წასულიყო. რომ დაეფიქრებინა კიდევ. რომ დაელოდა. მაგრამ თამარმა უთხრა, რომ უკვე დაფიქრებულა ბევრი, რომ ეს იყო ერთადერთი, რაც შეეძლო გაეკეთებინა. რომ თუ ახლა არ ეტყოდა, მაშინ არასდროს ეტყოდა. სულიკომ თქვა, რომ მაინც რამდენიმე დღე დაელოდა, რომ ნამდვილად დარწმუნებულიყო. თამარმა დაფიქრდა და შემდეგ დახპირდა, რომ კიდევ ერთ ღამეს დაელოდებოდა. რომ მეორე დღეს დილით გადაწყვეტდა. სულიკო დაკმაყოფილდა ამით, თუმცა შიში არ გაუქრა. იმავე საღამოს, გვიან ღამით, სულიკო ავადდა. მან თავი გაიტკინა, დაწვა და დაწვა საწოლში. თამარმა მოუტანა წყალი, მოუტანა წამლები და მთელი საღამო მის გვერდით იჯდა. სულიკო ძილში იყო, მაგრამ ხანდახან იღვიძებდა და ხედავდა თამარს, როგორც იჯდა სკამზე მის გვერდით და უყურებდა ფანჯარას. გარეთ ქალაქი წყნარი იყო, მხოლოდ რამდენიმე ფანარა ანათებდა ქუჩას. თამარი იჯდა უძრავად, ხელები კალთაში გადაკრული, სახელმშვიდი, თითქოს ფიქრობდა რაღაცაზე, რასაც ვერავის ეტყოდა. ღამის 10 საათის შემდეგ სულიკო მისევ დაიძინა ღრმად და იმ დროს არ იცოდა, რომ ეს იქნებოდა ბოლო ჯერზე, როდესაც თამარს დაინახავდა. შუა ღამისას, როდესაც სულიკო ღრმად იძინებდა, თამარი ნელა წამოდგა სკამიდან. მან აიღო პატარა შავი ჩანთა, რომელშიც ჰქონდა რაღაც ჩალაგებული, აიღო პალტო, რომელიც ეკიდა საკიდზე დერეფანში და უხმოდ გავიდა სახლიდან. კიბეები ოდნავ ახმაურებდა მის ქვეშ, მაგრამ არა იმდენად, რომ ვიღაც გაეღვიძა. ფეხით გადიოდა ქუჩაში, ქალაქი მშვიდი იყო იმ საათში, რამდენიმე ფანარა ნათდა, მაგრამ უმეტესობა ბნელში იყო. თამარი იცოდა გზა პოლიციის განყოფილებამდე, რადგან ის იყო რამდენიმე კილომეტრის მოშორებით მათი სახლიდან. იგი მიდიოდა ნელა, ფრთხილად, თითქოს არ უნდოდა, რომ ვინმე მენახა. სულიკომ გაიღვიძა დილით, როდესაც გარეთ უკვე ნათელი იყო. პირველი, რაც გააკეთა, იყო კითხვა თამარისთვის, მაგრამ პასუხი არ მოსულა. წამოდგა, თუმცა ჯერ კიდევ სუსტად გრძნობდა თავს და გავიდა დერეფანში. თამარის ოთახის კარი ღია იყო და როდესაც შიგ შეხედა, დაინახა, რომ საწოლი ცარიელი იყო. გადავიდა სამზარეულოში, შემდეგ საძინებელში, შემდეგ ისევ თამარის ოთახში. ყველგან ცარიელი იყო. შემდეგ შენიშნა, რომ პალტო არ ეკიდა საკიდზე. და სათვალე, რომელსაც თამარი ყოველთვის ატარებდა სამსახურში, დარჩენილი იყო მაგიდაზე მის ოთახში. ეს იყო უჩვეულო, რადგან თამარი არასდროს ტოვებდა სათვალეს სახლში, როდესაც სადმე გამოდიოდა. სულიკო გავიდა ეზოში, კითხა მოხუც მეზობელს, რომელიც ქვემოთ ცხოვრობდა, არ უნახავს თუ არა თამარი. მეზობელმა თქვა, რომ არა, რომ არ გამოსულა დილით. სულიკო დაბრუნდა სახლში და დაიწყო ლოდინი. ფიქრობდა, რომ თამარი შესაძლოა წავიდა პოლიციაში დილა ადრიან და ახლა მალე დაბრუნდებოდა. მაგრამ საათები გადიოდა და თამარი არ ბრუნდებოდა. სულიკო იჯდა სამზარეულოში, უყურებდა საათს, უყურებდა ფანჯარას და ელოდა. 12 საათი გავიდა. შემდეგ 1 საათი. შემდეგ 2. თამარი არ მოდიოდა. შუა დღის შემდეგ სულიკო აღარ უძლებდა. გავიდა ქუჩაში და გაიარა რამდენიმე კვარტალი, იმედოვნებდა, რომ შეხვდებოდა თამარს გზაში. მაგრამ ვერ იპოვა. დაბრუნდა სახლში და ელოდა საღამომდე. თამარი არ მოვიდა. იმ ღამით სულიკო ვერ იძინა. იწვა საწოლში და ფიქრობდა იმაზე, სად შეეძლო ყოფილიყო თამარი. ფიქრობდა იმაზე, რომ შესაძლოა თამარი რეალურად წავიდა პოლიციაში და იქ რაღაც მოხდა. ფიქრობდა იმაზე, რომ შესაძლოა თამარი ელოდა რაღაცას და ახლა დაბრუნდებოდა. მაგრამ თამარი არ დაბრუნდა. მეორე დღეს, დილა ადრიან, სულიკო მივიდა საწარმოში, სადაც თამარი მუშაობდა. ჰკითხა თანამშრომლებს, იყო თუ არა თამარი სამსახურში წინა დღეს, ან იმ დილით. უთხრეს, რომ არა, რომ თამარი არ გამოჩენილა. ერთმა ქალმა, რომელიც მუშაობდა თამართან ერთად, უთხრა, რომ თამარმა წინა დღეს ნახევარ-დღეზე ადრე წავიდა და არავის უთქვამ, სად მიდიოდა. სულიკო დაბრუნდა სახლში და იჯდა სამზარეულოში ხანგრძლივად. ფიქრობდა იმაზე, რასაც თამარმა უთხრა, რომ უნდა წასულიყო პოლიციაში, რომ უნდა ჩაებარებინა რაღაც.
ფიქრობდა იმაზე, რომ თამარმა შესაძლოა რეალურად წავიდა და ახლა რაღაც მოხდა. სულიკოს ეშინოდა. არა იმიტომ, რომ არ იცოდა, სად იყო თამარი. არამედ იმიტომ, რომ იცოდა, რომ თამარი რაღაც საშიშს უყურებდა. იცოდა, რომ რაღაც მოხდა, რაზეც თამარმა გადაწყვიტა ესაუბრა. და ახლა, როდესაც თამარი გაუჩინარდა, სულიკოს ეშინოდა, რომ თუ წავიდა პოლიციაში და ეტყოდა, რომ თამარი დაკარგულია, ის თვითონვე ხელს შეუწყობდა იმას, რასაც თამარი ეშინოდა. ფიქრობდა იმაზე, რომ შესაძლოა პოლიციაში იყო ადამიანები, რომლებიც არ უნდა ეცოდინათ, რომ თამარი რაღაცას ჩააბარებდა. ფიქრობდა იმაზე, რომ შესაძლოა თამარის ძებნის გამო საქმე კიდევ უფრო უარესად გახდებოდა. მესამე დღეს სულიკო ისევ დარჩა სახლში. მეზობლები იწყებდნენ კითხვას. ჰკითხავდნენ, სად იყო თამარი, რატომ არ ჩანდა. სულიკო პასუხობდა, რომ თამარი წავიდა თბილისში, რომ ეწვია ნათესავს. მეზობლები კისკისებდნენ, რადგან იციოდნენ, რომ სულიკოსა და თამარს თბილისში ნათესავი არ ჰყავდათ, მაგრამ არავინ იკითხავდა მეც. ისინი იღებდნენ პასუხს და აგრძელებდნენ საკუთარ ცხოვრებას. იმ დროს ადამიანებს ბევრი რამ ჰქონდათ საფიქრებელი და ერთი გაუჩინარებული ქალი არ იყო ის, რაზეც ხანგრძლივად ფიქრობდნენ. გავიდა კვირა. შემდეგ 2 კვირა. შემდეგ თვე. სულიკო ყოველ დღე გამოდიოდა ეზოში, მიდიოდა მაღაზიაში, ბრუნდებოდა სახლში. პატარა ბაღი, რომელსაც ადრე უვლიდა, იწყებდა გაშრობას, რადგან სულიკოს აღარ აინტერესებდა. ღამით ვერ იძინებდა. წოლში ითვა და ფიქრობდა იმაზე, რომ უნდა წასულიყო პოლიციაში. მაგრამ ყოველ ჯერზე, როდესაც ფიქრობდა ამაზე, ახსოვდა თამარის სახე, როდესაც უთხრა, რომ რაღაც საშიში იყო. და ეშინოდა. ეშინოდა, რომ თუ წავიდა, თვითონ ხელს შეუწყობდა იმას, რისგანაც თამარი ცდილობდა დაეცვა. ეშინოდა, რომ პოლიციაში იყო ადამიანები, რომლებმაც უკვე იცოდნენ, რა უნდა ჩაებარებინა თამარმა და რომ ისინი არ იყვნენ ისეთები, ვისაც შეეძლო ნდობა. გავიდა 2 თვე. შემდეგ 3. შემდეგ 6. სულიკო აგრძელებდა იგივეს. ყოველ დღე გამოდიოდა, მიდიოდა მაღაზიაში, ბრუნდებოდა. ხანდახან იხსენებდა, რომ როცა თამარი გავიდა იმ ღამით, მასთან ჰქონდა ჩანთა. პატარა შავი ჩანთა, რომელშიც რაღაც იყო. სულიკო მეძება სახლში იმედოვნებდა, რომ იპოვიდა იმას, რაც თამარმა წაიღო, მაგრამ ვერაფერი იპოვა. არც ჩანთა, არც დოკუმენტები, არც ჩანაწერები. მეზობლები შეწყვიტეს კითხვა. მიიღეს, რომ თამარი თბილისში იყო. ზოგიერთი კი იწყებდა დავიწყებას, რომ თამარი საერთოდ არსებობდა. გორი პატარა ქალაქი იყო, მაგრამ იმ წლებში ადამიანებს ბევრი რამ ჰქონდათ საფიქრებელი. ქვეყანა იცვლებოდა, ხალხი ცდილობდა გაეგო, როგორ იქნებოდა მათი მომავალი. და ერთი გაუჩინარებული ახალგაზრდა ქალი არ იყო ის, რაზეც ხანგრძლივად ფიქრობდნენ. სულიკო კი ყოველ ღამე იცვა საწოლში და ფიქრობდა იმაზე, რომ უნდა ყოფილიყო გაკეთებული რაღაც. მაგრამ არ იცოდა რა. და ახლა უკვე გვიან იყო. როგორ უნდა წასულიყო პოლიციაში ამდენი დროის შემდეგ და ეთქვა, რომ ქალიშვილი რამდენიმე თვის წინ გაუჩინარდა? რა უნდა ეთქვა? რომ მან იცოდა, რომ თამარი რაღაც საშიშს აკეთებდა და არაფერი არ უთქვამს? რომ ელოდა, რომ საქმე თავისით მოგვარდებოდა? კითხვები ეს აწამებდა ღამით, მაგრამ პასუხი არასდროს მოდიოდა. გავიდა წელი. შემდეგ 2 წელი. შემდეგ 5 წელი. სულიკო აგრძელებდა ცხოვრებას იმ სახლში. აღარ მუშაობდა, რადგან ასაკიც აღარ ჰქონდა და თან ძალიან დასუსტდა. ცხოვრობდა პატარა პენსიით და იმ ფულით, რაც თამარს ჰქონდა დაზოგილი და რომელიც სულიკომ იპოვა მის ოთახში დამალული წიგნების შორის. ხანდახან მივიდოდა მაღაზიაში, ყიდულობდა პურს და რაღაც მარტივს, ბრუნდებოდა სახლში. ღამით კი ისევ იწვა საწოლში და ფიქრობდა თამარზე. ფიქრობდა იმაზე, რა შეეძლო გაეკეთებინა სხვაგვარად. ფიქრობდა იმაზე, რომ შესაძლოა თუ წავიდოდა პოლიციაში იმავე დღეს, რაღაც შეიცვლებოდა. ან შესაძლოა არაფერი. ეს არ ეცოდინებოდა არასდროს. წლები გადიოდა ნელა, ერთნაირად. 1995 წელი გავიდა. შემდეგ 1996. შემდეგ 1997. სულიკო ბერდებოდა, სუსტდებოდა, მაგრამ აგრძელებდა ცხოვრებას იმ სახლში, იმ ოთახში, სადაც ოდესღაც თამარი ცხოვრობდა. ხანდახან, როდესაც ისედაც ვერ იძინებდა, შემოდიოდა თამარის ოთახში, სადაც ყველაფერი ისევე იყო დარჩენილი, როგორც იყო. წიგნები რაფზე. ტანსაცმელი კარადაში. სამსახურში სათვალე მაგიდაზე. ყველაფერი ისე, თითქოს თამარი ახლავე დაბრუნდებოდა და განაგრძობდა ცხოვრებას.
ზოგჯერ სულიკოს ეჩვენებოდა, რომ გაიგონა კარის ხმა. გაიფიცრებოდა, დაველოდა და ელოდა, რომ დაინახავდა, როგორ შემოდიოდა თამარი, ჩამოიხსნიდა პალტოს და ეუბნებოდა, რომ ყველაფერი რიგზეა. მაგრამ ეს არასდროს არ ხდებოდა. ეს იყო მხოლოდ ის, რასაც ის იმედოვნებდა, მაგრამ რაც არასდროს არ მოხდებოდა. სულიკო იცხოვრებდა იმედით, რომელიც ყოველდღეს სუსტდებოდა, მაგრამ რომელიც არასდროს არ ქრებოდა სრულიად. 1998 წელს სულიკო დაიწყო დაავადება. არა რაღაც სერიოზული, მაგრამ საკმარისი იმისთვის, რომ ექიმთან ყოფნა მოეთხოვა. ექიმი უთხრა, რომ უნდა იზრუნოს საკუთარ თავზე, რომ უნდა ჰქონოდა ვიღაც, ვინც დაეხმარებოდა. სულიკომ კი მხოლოდ თავი დაუქნია და უთხრა, რომ რიგზე იყო. ექიმმა ჰკითხა, არის თუ არა ოჯახი, ახლობლები და სულიკომ უთხრა, რომ ქალიშვილი ჰყავდა, მაგრამ რომ ის თბილისში იყო. ექიმმა არ ჰკითხა მეტი. იმავე წელს სულიკო პირველად შეხვდა თავის ძმის შვილს, გიორგი ჯაფარიძეს. გიორგი იმ დროს 22 წლის იყო და ცხოვრობდა თბილისში. მან გაიგო, რომ ბიძა სულიკო ავად იყო და მოვიდა მის მოსანახულებლად. სულიკომ კარი გაუღო და გიორგი შემოვიდა. ისინი ჩაიხადნენ სამზარეულოში და გიორგი ჰკითხა, როგორ იყო. სულიკომ უთხრა, რომ რიგზე იყო. გიორგიმ ჰკითხა თამარზე და სულიკომ უთხრა, რომ თამარი თბილისში იყო. გიორგიმ დაუჯერა. მან არ ჰკითხა მეტი, რადგან არ იყო მისი საქმე. გიორგიმ შენიშნა, რომ სულიკო გამხდარი იყო და სუსტებული, მაგრამ ფიქრობდა, რომ ეს იყო ასაკის ბრალი. გიორგი დარჩა რამდენიმე დღე. დაეხმარა სულიკოს სახლის დალაგებაში, შეიძინა საკვები და შემდეგ დაბრუნდა თბილისში. სულიკო ისევ დარჩა მარტო. გიორგის გასვლის შემდეგ სულიკო იჯდა სამზარეულოში და ფიქრობდა იმაზე, რომ შესაძლოა უნდა ეთქვა გიორგისთვის სიმართლე. მაგრამ რა სიმართლე? რომ თამარი გაუჩინარდა 8 წლის წინ. რომ მან არაფერი არ უთქვამს არავის. რომ ის იცხოვრებდა სიცრუით, რომელიც ყოველ დღე უფრო მძიმე ხდებოდა. გიორგი ახალგაზრდა იყო, მას ჰქონდა მთელი ცხოვრება წინ. სულიკოს არ უნდოდა, რომ მას ჩაერია ამ ისტორიაში, რომელსაც არ ჰქონდა ბოლო. წლები კვლავ გადიოდა. 1999 წელი. 2000 წელი. 2001 წელი. სულიკო უკვე 60 წლის გადაცილებული იყო და ძალიან დასუსტებული. აღარ გამოდიოდა ეზოში. აღარ მიდიოდა მაღაზიაში. გიორგი ხანდახან მოდიოდა, მოჰქონდა საკვები, ამოწმებდა როგორ იყო. სულიკო პასუხობდა, რომ რიგზე იყო, თუმცა ეს აშკარად არ იყო სიმართლე. გიორგი ხედავდა, როგორ სუსტდებოდა სულიკო, მაგრამ არ იცოდა, როგორ დაეხმარა. 2004 წელს ზამთრის ერთ დღეს სულიკომ პირველად იპოვა წერილი. ის არ იყო წერილი ჩვეულებრივი გაგებით. ეს იყო ფურცელი, რომელიც ინახებოდა თამარის ოთახში, დამალული მაგიდის უკან, ბზარში, რომელიც ჩანდა მხოლოდ მაშინ, თუ მაგიდას გადაიწევდი. სულიკომ იპოვა შემთხვევით, როდესაც ცდილობდა გადაეწია მაგიდა, რათა დაელაგებინა ოთახი. ფურცელი იყო ძველი, ყვითელი, თამარის ხელით ნაწერი. იქ წერდა, დედა, თუ ამას კითხულობ, ნიშნავს, რომ მე აღარ დაუბრუნდი. მინდა იცოდე, რომ იყო რაღაც, რაც უნდა მეთქვა. იყო ადამიანები, რომლებიც აკეთებდნენ არალეგალურ საწარმოში. ვნახე დოკუმენტები, რომლებიც იცვლებოდა. ვნახე ციფრები, რომლებიც არ ემთხვეოდა რეალობას. ჩავიწერე ეს დიქტოფონზე. მივიდი პოლიციაში და ჩავაბარე. ეს იყო აპრილის 16, 1990 წელი. მათ მითხრეს, რომ დაიწყებდნენ შემოწმებას. მე ველოდები პასუხს. მაგრამ ვიგრძენი, რომ რაღაც არ არის რიგზე. ვიცი, რომ ზოგიერთმა ადამიანმა ნახა, რომ წავიდი პოლიციაში. ვიცი, რომ ისინი იციან. თუ მე რაღაც მომხდარა, გთხოვ, არაფერი იფიქრო, რომ შენი ბრალია. ეს იყო ჩემი არჩევანი. და თუ შენ კითხულობ ამას, ნიშნავს, რომ მე ვერ დავიცავი საკუთარი თავი. მაგრამ იმედი მაქვს, რომ სიმართლე ერთ დღეს გამოვა. შენ ნუ ეძებ მე. ნუ ისაუბრება არავისთან. ეს იქნება საშიში. სულიკომ წაიკითხა ეს წინადადებები ერთხელ. შემდეგ კიდევ. შემდეგ მესამედ. და შემდეგ დაიწყო ტირილი. არა იმიტომ, რომ გაიგო რა მოხდა თამართან. არამედ იმიტომ, რომ მხოლოდ ახლა გაიგო, რომ თამარმა რეალურად მიმართა პოლიციას. რომ რეალურად იყო ჩანაწერი. რომ ყველაფერი, რასაც ეშინოდა, რეალურად მოხდა. და მან არაფერი არ უთქვამს არავის. 14 წლის განმავლობაში.
და თამარმა თავად უთხრა, რომ არ ეძიებინა, რომ ეს იქნებოდა საშიში. სულიკო მიჯდა იმ ოთახში ხანგრძლივად. ხელში ეჭირა ის ფურცელი და ცდილობდა გაეგო, რა უნდა გაეკეთებინა. ფიქრობდა იმაზე, რომ თუ ახლა წავიდოდა პოლიციაში, რა ეთქვა. რომ 14 წლის წინ მისი ქალიშვილი გაუჩინარდა და მან არაფერი არ უთქვამს. რომ ახლა იპოვა წერილი, რომელიც ამბობდა, რომ თამარმა ჩააბარა ჩანაწერი პოლიციაში. ვინ დაუჯერებდა? და რაც მთავარი, თუ რეალურად იყო ადამიანები, რომლებმაც რაღაც უქნეს თამარს, ისინი ახლაც შეეძლოთ იყვნენ იქ. ისინი ახლაც შეეძლოთ იყვნენ პოლიციაში. და თუ ისინი იცოდნენ, რომ სულიკო იცოდა რაიმე, ისინი შეეძლოთ უქნიონ იგივე, რაც უქნეს თამარს. და თამარმა თავად უთხრა, რომ არ ეძიებინა. სულიკომ ამ ფურცლის შენახვა გადაწყვიტა. დამალა ისევ იმავე ადგილას, მაგიდის უკან და აღარ შეეხო. არ იცოდა რისთვის ინახავდა. იქნებ იმიტომ, რომ ეს იყო ერთადერთი, რაც დარჩა თამარისგან. იქნებ იმიტომ, რომ არ იცოდა რა იქნა. იქნებ იმიტომ, რომ იმედოვნებდა, რომ ერთ დღეს ვიღაც სხვა იპოვიდა მას, ვინმე, ვისაც შეეძლებოდა იმის გაკეთება, რაც მას ვერ შეეძლო. ვინმე, ვისაც არ ეშინოდა. 2005 წელი გავიდა. შემდეგ 2006. შემდეგ 2007. სულიკო კვლავ ცხოვრობდა იმ სახლში უკვე თითქმის 60 წლის. გიორგი ხანდახან მოდიოდა და ეხმარებოდა, მაგრამ უმეტესად სულიკო მარტო იყო. იგი იყო ჩრდილი იმ ადამიანის, ვინც ოდესღაც იყო. იგი არ საუბრობდა მეზობლებთან. არ საუბრობდა გიორგისთან ბევრს. იგი უბრალოდ იჯდა იმ სახლში და ელოდა. ელოდა რას, თვითონ არ იცოდა. 2010 წელს სულიკო ავადდა სერიოზულად. გიორგი წაიყვანა საავადმყოფოში, მაგრამ ექიმებმა უთხრეს, რომ ბევრი აღარ იყო საქმნელი. სულიკო დაბრუნდა სახლში და დარჩა საწოლში. იგი ლაპარაკობდა ძალიან ცოტას. ზოგჯერ გიორგი სვამდა მას კითხვებს, მაგრამ სულიკო პასუხობდა მხოლოდ მოკლედ. გიორგი ცდილობდა გაეგო, რატომ იყო სულიკო ასე დახურული, მაგრამ ვერ ხვდებოდა. ფიქრობდა, რომ ეს იყო ასაკის ბრალი, ან დაავადების. 2011 წლის თებერვლის ბოლოს, როდესაც გარეთ თოვდა, სულიკო გარდაიცვალა. მარტო. სახლში. გიორგი მოვიდა მეორე დღეს და იპოვა. სულიკო იცვა საწოლში სახელმშვიდი ჰქონდა, თითქოს საბოლოოდ იპოვა ის მშვიდობა, რომელსაც ძებნიდა 21 წლის განმავლობაში. გიორგიმ მოაწყო დაკრძალვა. მოვიდა რამდენიმე მეზობელი, რამდენიმე ძველი ნაცნობი. ყველამ თქვა, რომ სულიკო იყო კარგი ადამიანი, მშვიდი, წუნდებული. არავინ არ იცოდა, რა ატარებდა იგი შიგნით იმ ყველა იმ წლის განმავლობაში. სულიკოს დაკრძალვის შემდეგ გიორგიმ დაიწყო სახლის გაწმენდა. მან გაიარა ყველა ოთახი, შეაგროვა ნივთები, რომლებიც უნდა გადაეგდო ან გაეცა. იმ ორსართულიან სახლში უკვე არავინ აპირებდა ცხოვრებას და გიორგიმ გადაწყვიტა გაეყიდა. როდესაც შემოვიდა თამარის ოთახში, დაინახა, რომ ყველაფერი ისევე იყო, როგორც წლების წინ უნდა ყოფილიყო. მაგიდა, რაფები, საწოლი. ყველაფერი დაფარული იყო მტვრით, მაგრამ არაფერი არ იყო შეცვლილი. გიორგიმ დაიწყო მაგიდის მოძრაობა და სწორედ იმ დროს დაინახა, რომ მაგიდის უკან, ბზარში, იდო ფურცელი. გიორგიმ აიღო ეს ფურცელი და წაიკითხა. თამარის ხელით ნაწერი იყო, რომ იგი მიმართა პოლიციას, რომ ჩააბარა ჩანაწერი, რომ ეს იყო დიქტოფონზე, რომ თარიღი იყო აპრილის 16, 1990 წელი. გიორგი იჯდა იმ ოთახში ხანგრძლივად. ხელში ეჭირა ის ფურცელი და ცდილობდა გაეგო, რა ნიშნავდა ეს. თამარი, რომელიც როგორც ფიქრობდა, თბილისში იყო, რეალურად გაუჩინარდა 1990 წელს. და სულიკო იცოდა. იპოვა ეს წერილი და არაფერი არ უთქვამს. გიორგი 50 წლის იყო იმ დროს, მუშაობდა თბილისში, ჰყავდა ოჯახი, 2 შვილი. მას არ ახსოვდა თამარი კარგად, რადგან ბავშვობაში მხოლოდ რამდენჯერმე ენახა. მაგრამ ახლა ხელში ეს ფურცელი, ხვდებოდა, რომ რაღაც არის, რაც უნდა გაერკვია. მან წაიღო ის ფურცელი და წავიდა გორის პოლიციის განყოფილებაში. იყო უკვე 2011 წელი და ის განყოფილება, რომელშიც თამარმა შესაძლოა მიმართა, უკვე არ არსებობდა იმ ადგილზე. მაგრამ გიორგი მიპოვა ახალი შენობა, სადაც ახლა იყო განყოფილება და შევიდა. ჰკითხა დიდი ხნის არქივების შესახებ. უთხრეს, რომ არქივები ინახებოდა სხვა ადგილას და რომ თუ სურდა წვდომა უნდა დაეწერა განცხადება. გიორგიმ დაწერა განცხადება და უთხრა, რა ეძებდა. პოლიციელმა დაიწერა ინფორმაცია და თქვა, რომ დასჭირდებოდა დრო.
გიორგი დაბრუნდა თბილისში და ელოდა. გავიდა 2 თვე. გიორგი აგრძელებდა ცხოვრებას, მაგრამ არ ავიწყდებოდა ის ფურცელი. ფიქრობდა იმაზე, რომ თუ რეალურად იყო ჩანაწერი, რომელიც თამარმა ჩააბარა, რატომ არავის უთქვამს სულიკოსთვის. რატომ არ ყოფილა გამოძიება? რატომ აღარასდროს ეძიეს თამარს? ყოველდღე ფიქრობდა ამ კითხვებზე და ყოველდღე პასუხი აღარ მოდიოდა. 2011 წლის აპრილის ბოლოს გიორგი მიიღო ზარი პოლიციიდან. უთხრეს, რომ იპოვეს არქივი, მაგრამ რომ ეს იყო რთული შემთხვევა. რომ იყო რამდენიმე 5 ძველი მასალებით, რომლებიც იყო დაზიანებული. რომ ეს 5-ები იყო ძველი განყოფილებიდან, რომელიც ანგრიეს 2012 წელს რემონტის გამო. გიორგი დაბრუნდა გორში და მივიდა განყოფილებაში. მიიყვანეს სარდაფში, სადაც ინახებოდა ძველი ნივთები. იქ იყო რამდენიმე 5 სავსე პირებით, დოკუმენტებით, რომლებიც მოდიოდა ძველი განყოფილებიდან. პოლიციელმა უთხრა, რომ ის განყოფილება ანგრიეს რემონტის გამო და რომ იმ დროს იპოვეს ბევრი მასალა, რომელიც არასდროს გადატანილა სხვა ადგილას. რომ ყველაფერი იყო ქაოსში, რადგან 1990-იანი წლების დოკუმენტები არ იყო სწორად რეგისტრირებული. გიორგიმ დაიწყო ძიება. გაიარა ათობით პირი. ზოგი პირი იყო აუდიო, ზოგი იყო ვიდეო, მაგრამ უმრავლესობა დაზიანებული იყო. ზოგი წაშლილი. ზოგი მხოლოდ ნაწილობრივ ჩაწერილი. იპოვა პირი, რომელზეც წერდა აპრილი 1990. მან ჰკითხა, შეეძლო თუ არა მისი მოსმენა. პოლიციელმა უთხრა, რომ შეეძლო, მაგრამ რომ ეს პირები ძალიან ძველი იყო და რომ საჭირო იყო სპეციალური მოწყობილობა. დასჭირდა კიდევ 2 კვირა, სანამ იპოვეს მოწყობილობა, რომელიც შეეძლო ამ პირების მოსმენა. გიორგი იჯდა პატარა ოთახში, სადაც შეგროვებული იყო პოლიციის ტექნიკა და ელოდა. პოლიციელმა ჩასვა პირი მოწყობილობაში. თავიდან არაფერი ისმოდა. შემდეგ ისმოდა ხმა, მაგრამ დამახინჯებული, გაუგებარი. შემდეგ სიჩუმე. გიორგი ითხოვდა, რომ სცადოს კიდევ. პოლიციელმა სცადა. და იმ დროს მეოთხე ცდაზე ისმა ხმა. ქალის ხმა. ნელი დაძაბული ხმა, რომელიც ამბობდა სიტყვებს ფრთხილად, თითქოს ეშინოდა, რომ ვიღაც ესმოდა. ხმა ამბობდა, მე მქვია თამარ ჯაფარიძე, ვმუშაობ გორის ქსოვილის საწარმოში და მინდა ჩავაბარო ინფორმაცია იმის შესახებ, რაც ვნახე ჩვენს საწარმოში. ვნახე დოკუმენტები, რომლებიც ითვლებოდა. ვნახე ციფრები, რომლებიც არ ემთხვეოდა რეალობას. ვნახე ადამიანები, რომლებიც აკეთებდნენ. შემდეგ პირი წყდებოდა. თითქმის ყველაფერი იყო წაშლილი. ისმოდა მხოლოდ ფრაგმენტები, ცალკეული სიტყვები, რომლებიც არ ქმნიდა მთლიან აზრს. გიორგი ისმენდა ყურადღებით, ცდილობდა გაეგო თითოეული სიტყვა. საშიშია. მათ იციან. გთხოვთ. დაიცავით. შემდეგ ისევ სიჩუმე. გრძელი სრული სიჩუმე, რომელიც გრძელდებოდა. შემდეგ კიდევ რამდენიმე სიტყვა, გაუგებარი, დამახინჯებული. შემდეგ პირი სრულიად წყდებოდა. გიორგი მოითხოვა, რომ სცადოს აღდგენა. პოლიციელმა უთხრა, რომ ეს პირი იყო წაშლილი სპეციალური მეთოდით. რომ ვიღაცამ განზრახ წაშალა. რომ ეს ხდებოდა იმ დროს, როდესაც ადამიანები აკეთებდნენ ამას, რათა არ დარჩენილიყო კვალი. რომ ვინც წაშალა იცოდა რას აკეთებდა და გააკეთა ეს პროფესიონალურად. გიორგი იჯდა იმ ოთახში და ისმენდა იმ ფრაგმენტულ ხმას. ის იყო თამარის ხმა. ის იყო ხმა იმ ადამიანის, რომელიც გაუჩინარდა 21 წლის წინ. და ახლა ეს ხმა ამბობდა რაღაცას, მაგრამ არავის ესმოდა რას. რაღაც მნიშვნელოვანს, რაღაც საშიშს, რაღაც იმდენად მნიშვნელოვანს, რომ ვიღაცამ გადაწყვიტა წაეშალა ეს პირი და შესაძლოა, რომ თამარიც გაეჩინარებინა. პოლიციელმა უთხრა, რომ შეეძლო გამოძიების დაწყება, მაგრამ რომ ეს იქნებოდა რთული, რადგან გასული იყო 21 წელი. რომ ყველა ვინც იმ დროს მუშაობდა განყოფილებაში, აღარ იყო იქ. ზოგი გარდაცვლილი, ზოგი წასული, ზოგი პენსიაზე. რომ საწარმო, სადაც თამარი მუშაობდა, დახურული იყო უკვე 12 წელი. რომ დოკუმენტები, რომლებზეც თამარი საუბრობდა, შესაძლოა აღარ არსებობდა. რომ ყველაფერი, რაც შეეძლოთ გაეკეთებინათ, იყო ამ პირის რეგისტრაციაში, მაგრამ რომ პასუხი არ იყო გარანტირებული. გიორგიმ ჰკითხა, შეეძლო თუ არა იმის გაგება, ვინ წაშალა პირი. პოლიციელმა უთხრა, რომ არა. რომ არ იყო რეგისტრაცია. რომ იმ დროს ბევრი რამ არ იყო რეგისტრირებული. რომ ვინც წაშალა იცოდა რას აკეთებდა და არ დატოვა კვალი.
რომ ეს იყო პროფესიონალის საქმე, ადამიანის, რომელსაც ჰქონდა წვდომა, რომელსაც ჰქონდა უფლება, რომელსაც შეეძლო გაეკეთებინა ეს უშიშრად. გიორგი დაბრუნდა თბილისში. ხელში ჰქონდა ის ფურცელი, რომელიც იპოვა თამარის ოთახში და ახლა იცოდა, რომ ყველაფერი, რაც იქ იყო დაწერილი, სიმართლე იყო. თამარი მართლაც მივიდა პოლიციაში. მართლაც ჩააბარა ჩანაწერი. მართლაც ნახა რაღაც, რაც არ უნდა ენახა. მართლაც ცდილობდა გაეკეთებინა ის, რაც იყო სწორი. და მერე გაუჩინარდა. და ვიღაცამ წაშალა ის ჩანაწერი. ვიღაცამ, ვინც იყო პოლიციაში, ან ვინც ჰქონდა წვდომა. ვიღაცამ, ვისთვისაც იყო მნიშვნელოვანი, რომ არავის ესმინა, რას ამბობდა თამარი. და ვიღაცამ, ვინც შესაძლოა უქნა რაღაც თამარს, რათა დარწმუნებული ყოფილიყო, რომ იგი არასდროს ეტყოდა მეტს. გიორგი ცდილობდა გაერკვია, რა შეიძლებოდა ყოფილიყო იმ ჩანაწერში. ცდილობდა დაეკავშირებინა ადამიანები, რომლებიც მუშაობდნენ იმ საწარმოში, მაგრამ საწარმო უკვე არ არსებობდა. დახურული იყო 1989 წელს, ეკონომიკური კრიზისის დროს, როდესაც ასობით საწარმო დაიხურა საქართველოში. ყველა მუშაკი გაფანტული იყო. ზოგი წასული, ზოგი გარდაცვლილი, ზოგი უბრალოდ აღარ იყო საპოვნი. გადიოდა კვირები. გიორგი აგრძელებდა ძიებას, მაგრამ ყოველჯერზე ხვდებოდა, რომ აღარ იყო საიდანაც დაეწყო. ყველა კვალი იყო წაშლილი. ყველა დოკუმენტი დაკარგული. ყველა ადამიანი, ვინც შეიძლებოდა რაიმე ეცოდინა, აღარ იყო ხელმისაწვდომი. ეს იყო, თითქოს თამარი არასდროს არსებობდა. თითქოს მისიც დაეთქვა სიმართლე წაშლილი იყო არა მხოლოდ პირიდან, არამედ თვით ისტორიიდან. 2012 წლის აგვისტოში გიორგიმ ბოლოცდა გააკეთა. მან ჰკითხა, შეეძლო თუ არა იმ პირის ღრმა ანალიზი იმის გასაგებად, რა ამბობდა თამარი. უთხრეს, რომ შეეძლო, მაგრამ რომ ეს ძალიან ძვირი იქნებოდა და რომ არ იყო გარანტია. გიორგიმ გადაიხადა. დასჭირდა 2 თვე, სანამ მიიღო პასუხი. უთხრეს, რომ პირი იყო დაზიანებული იმდენად, რომ აღდგენა შეუძლებელი იყო. რომ ყველაფერი, რაც დარჩა, იყო მხოლოდ ფრაგმენტები. რომ ვინც წაშალა, გააკეთა ეს პროფესიონალურად, სპეციალური აპარატურით, რომელიც იმ დროს მხოლოდ სახელმწიფო სტრუქტურებს ჰქონდათ. გიორგი დაბრუნდა თბილისში და იცხოვრა შემდეგ წლებში ცოდნით, რომ მისი ბიძა, სულიკო, ცხოვრობდა 21 წელი იმ ცოდნით, რომ ქალიშვილი გაუჩინარდა და არასდროს არ უთქვამს არავის. და რომ თამარი, რომელიც რაღაცას ცდილობდა გაეკეთებინა, რაღაცას, რაც იყო სწორი, ამის გამო გაუჩინარდა. და რომ ვიღაცამ გააკეთა ყველაფერი, რომ ეს ჩანაწერი არასდროს მოესმინათ. და რომ ეს ვიღაც, ვინც იყო, ჰქონდა ძალა, ჰქონდა წვდომა და ჰქონდა მიზეზი, რომ ეშინოდა იმისა, რასაც თამარი ამბობდა. ახლა, როდესაც გიორგი 55 წლისაა და ცხოვრობს თბილისში თავის ოჯახთან ერთად, იგი ხანდახან ფიქრობს იმაზე, რა შეიძლება ეთქვა იმ წაშლილ პირზე. ფიქრობს იმაზე, რა იცოდა თამარმა. რა ნახა იმ საწარმოში. რა დოკუმენტები იყო ის, რომლებიც ითვლებოდნენ. ვინ იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ეშინოდათ, რომ თამარმა ეთქვა. და ფიქრობს იმაზე, რატომ არავის ძალა ან სურვილი არ ჰქონდა, რომ გაერკვია. ფიქრობს იმაზე, რამდენი ასეთი ისტორიაა საქართველოში ისტორიები, რომლებიც დაიკარგა იმ წლებში, როდესაც ყველაფერი იცვლებოდა, როდესაც ძველი სისტემა იშლებოდა და ახალი ჯერ არ ყოფილა აშენებული. თბილისში არის ერთი მუზეუმი, სადაც ინახება საბჭოთა პერიოდის დოკუმენტები. გიორგი ზოგჯერ მიდის იქ და უყურებს იმ ძველ ფოტოებს, იმ ძველ ფირებს, იმ ძველ წერილებს. და ფიქრობს იმაზე, რამდენი ისტორიაა წაშლილი. რამდენი ხმა, რომელიც არასდროს მოისმინეს. რამდენი ადამიანია, რომელიც გაუჩინარდა და არავის ეცოდინება რატომ. რამდენი სიმართლეა, რომელიც დაკარგულია იმ ქაოსში, იმ ცვლილებებში, იმ შიშში, რომელიც იყო იმ დროს. და ყოველჯერზე, როდესაც ფიქრობს ამაზე, ახსოვს სულიკოს სახე იმ ბოლო დღეებში, როდესაც მასთან იყო. ის სახე, რომელიც გამოიყურებოდა დაღლილი, დამარცხებული, თითქოს ატარებდა წონას, რომელიც ძალიან მძიმე იყო. და ახლა გიორგი იცის, რა იყო ეს წონა. ეს იყო სიჩუმის წონა. ეს იყო ცოდნის წონა, რომ შენმა არჩევანმა, შენმა შიშმა, შენმა გადაწყვეტილებამ არ ეთქვა, შესაძლოა გადაარჩინა სიცოცხლე, მაგრამ შესაძლოა დაკარგა სიმართლე. ეს იყო წონა იმისა, რომ ყოველ დღე იცოდი, რომ შენი ქალიშვილი გაუჩინარდა და შენ არაფერი არ თქვი, რადგან ეშინოდა. გიორგი არ იცის, იყო თუ არა სულიკოს არჩევანი სწორი. არ იცის, შეეძლო თუ არა რაიმე სხვა გზით. არ იცის, რა მოხდებოდა, თუ სულიკო წავიდოდა პოლიციაში იმავე დღეს, როდესაც თამარი გაუჩინარდა. შესაძლოა რაღაც შეიცვლებოდა. შესაძლოა არაფერი.
შესაძლოა სულიკოც გაუჩინარდებოდა. შესაძლოა ორივე დავიწყებულიყო. მაგრამ ეს უკვე არასდროს გაირკვევა. რაც რჩება არის მხოლოდ ეს, 2012 წლის ზაფხულში, როდესაც ძველ პოლიციის განყოფილებას განაგრევდნენ რემონტისთვის, იპოვეს ყუთები წაშლილი ფირებით. და ერთ-ერთ ფირზე, თითქმის სრულიად წაშლილზე, რჩებოდა მხოლოდ ფრაგმენტები ერთი ქალის ხმის, რომელიც ცდილობდა ეთქვა რაღაც მნიშვნელოვანი. რაღაც, რაც ვიღაცას არ უნდოდა ყოფილიყო ნათქვამი. რაღაც, რისთვისაც ეს ქალი, შესაძლოა, გადაიხადა ყველაფერი. და ახლა 22 წლის შემდეგ არავინ აღარ იცის, რა იყო ეს რაღაც. არავინ აღარ იცის, სად არის თამარ ჯაფარიძე. და არავინ აღარ გამოიძიებს. რადგან ყველა, ვინც შეეძლო რაიმე ეცოდინა, ან გარდაიცვალა, ან წავიდა, ან თავად არ ახსოვს. რადგან ის დრო, ის ქაოსი, ის ცვლილებები, წაშალა ბევრ რამეს. არა მხოლოდ ფირებს. არამედ მეხსიერებას. სიმართლეს. ადამიანებს. და რჩება მხოლოდ სიჩუმე. ის სიჩუმე, რომელიც იყო სულიკოს სახლში 21 წლის განმავლობაში. ის სიჩუმე, რომელიც იყო იმ ფირზე, როდესაც გიორგი ცდილობდა ესმინა თამარის ხმა. ის სიჩუმე, რომელიც ახლა არის იმ საწარმოში, რომელიც აღარ არსებობს. ის სიჩუმე, რომელიც არის იმ ადამიანების გარშემო, რომლებმაც იცოდნენ რაღაც, მაგრამ არასდროს არ თქვეს. და ზოგჯერ გიორგი ფიქრობს იმაზე, რომ შესაძლოა ეს სიჩუმე არის უარესი, ვიდრე თვით გაუჩინარება. რადგან გაუჩინარება დატოვებს კითხვას. მაგრამ სიჩუმე დატოვებს არაფერს. სიჩუმე არის ის, რაც ხდება, როდესაც ყველა გადაწყვეტს, რომ უსაფრთხო არ ისაუბრო. როდესაც ყველა გადაწყვეტს, რომ უკეთესია არ იცოდე. როდესაც ყველა გადაწყვეტს, რომ ის, რაც მოხდა, უკეთესია დაივიწყოს. და ახლა, როდესაც გიორგი ზის თავის ბინაში თბილისში და უყურებს თავის შვილებს, როგორც თამაშობენ, ფიქრობს იმაზე, რომ ისინი არასდროს გაიგებენ ამ ისტორიას. არასდროს გაიგებენ, რა მოხდა იმ წლებში. არასდროს გაიგებენ, რატომ გაუჩინარდა ადამიანები. რადგან ეს არის ისტორია, რომელიც არ ეთქვა. ისტორია, რომელიც დარჩა სიჩუმეში. ისტორია, რომელიც წაიშალა ფირიდან, მაგრამ რომელიც ასევე წაიშალა მეხსიერებიდან. და ზოგჯერ ის ფიქრობს იმაზე, რომ შესაძლოა სულიკომ სწორად გააკეთა, რომ არ თქვა. შესაძლოა მან იცოდა, რომ არავინ ვერ დაეხმარებოდა. შესაძლოა მან იცოდა, რომ სიმართლე უკვე წაშლილი იყო და რომ მისი ცდა ეთქვა ეს სიმართლე მხოლოდ შეუქმნიდა მეტ საფრთხეს საკუთარ თავს. შესაძლოა მან უბრალოდ გადაწყვიტა, რომ თამარის მეხსიერების დაცვა უფრო მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე უშედეგო ბრძოლა. ან შესაძლოა მან უბრალოდ ეშინოდა. და ეს ასევე გასაგებია. რადგან შიში არის ის, რაც აქცევს ადამიანებს სიჩუმეში. შიში არის ის, რაც აქცევს სიმართლეს საიდუმლოდ. შიში არის ის, რაც ქმნის იმ სივრცეს, სადაც ადამიანები ქრებიან უკვალოდ. და ახლა 2022 წელს თამარ ჯაფარიძე კვლავ არის დაკარგული. მისი ფირი კვლავ არის წაშლილი. მისი ისტორია კვლავ არის ნათქვამი მხოლოდ ფრაგმენტებში. და სულიკო კვლავ არის გარდაცვლილი, თავის სიჩუმესთან ერთად. და გიორგი კვლავ არის ცოცხალი, ცოდნით, რომელიც აწამებს, მაგრამ რომელსაც ვერაფერს უკეთებს. რადგან ზოგჯერ სიჩუმე გრძელდება იმდენ ხანს, რომ ხდება უკვდავი. და ზოგჯერ ისტორიები ქრებიან არა იმიტომ, რომ არავინ იცის მათ შესახებ, არამედ იმიტომ, რომ ყველამ გადაწყვიტა, რომ უსაფრთხო არ ისაუბროს.